მინდა გავაკეთოთ განცხადება მოკლედ შევეხები. Იმის შემდეგ რაც დაიწყო Citroen Georgia-ს ხელოვნურად გაკოტრების, ვთქვათ, ცდელობები და ეს მოდიოდა კონკრეტული მინისტრებისგან და კონკრეტული ინტერესებისგან, Citroen Georgia-მ დაიწყო კონკრეტული დავა. ჯანდაცვის სამინისტროს წინააღმდეგ კონკრეტულ ტენდერზე, რომელშიც პრემიერმა დაგვიანონსა ჩვენ, რომ ჩვენ ამ დავას წავაგებდით. ყოფილმა პრემიერმა. ფაქტიურად ეს ასეც მოხდა, სამართლემ გამოაცხადა ზეპირსიტყვიერად, რომ ჩვენ არ დაგვიკმაყოფილდა სარჩელი და პროგნოზი გამართლა პატონი პრემიერის, მაგრამ დღეს ვდგავართ უფრო დიდი პრობლემის წინაშე. დღეს უკვე სასამართლო და კონკრეტულად მოსამართლე თამარ მეშველიანი მერვე თვეა კარგოს კანონს, რაც გამოიხატება შემდეგში. ზეპირსიტყვიერი გადაწყვეტილების შემდეგ მოსამართლეს აქვს 14 დღე იმისთვის, რომ ჩაგვაბაროს დასაბუთებული დასკვნა. დასაბუთებული დასკვნა არ ჩაგუბარებია უკვე მერვე თვეა. ჩვენ ფაქტიურად ჩამოგვერთვა სასამართლოში სააპელაციოში გასაჩივრების უფლება, უზენაეში გასაჩივრების უფლება და ასე შემდეგ. და ამ ყველაფერსაც გამო ჩვენ მივმართეთ იუსტიციის უმაღლესი საბჭოს წევრს, არამოსამართლე წევრს, ქალბატონ ანატოლიძეს, რომელსაც ჩვენ ვენდობით და ასე ვთქვათ, მივაწოდეთ ეს ინფორმაცია. ამაზე უკვე ქალბატონი ანატოლიძე გააკეთებს კომენტარს. დანარჩენს. ჩვენ ამოძრეთ თუ რამე კითხვა გაქვთ? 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 კი ბატონო. რა თქმა უნდა. ანუ ჯამში რატომ ხდება ეს ყველაფერი? ეხლა ამ ყველაფრის გათვალისწინებით რომ შევამოწოთ ეს მოვლენა, ხო? მაშინ იყო საუბარი იმაზე, რომ კვადრატ ყოფილი პერიოდის გიორგი ბერეკაშვილი სხვა ფაქტორიც იყო, რაღაც ეფექტი მიმართულება იყო. შეჯამება მაგერ ესეც ხდება ეს ყველაფერი ჩვენ წინააღმდეგ. კი ბატონო, ეს ხდება ერთი მარტივი მიზეზის გამო, რომ აქ არის დიდი კორუფციული სქემა. ამ დიდი კორუფციული სქემის უკან დგას როგორც ყოფილი მაღალჩინოსნები, ასევე ახლანდელი მაღალჩინოსნები და არ უნდათ ამ კორუფციული სქემის დაანგრევა და ჩამოსვლა და ყველაფერს აკეთებენ იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, ჩვენ დავზიანდეთ, დავზარალოთ და ფაქტიურად ეს მოახერხეს კიდევაც, იმიტომ რომ 8 თვე, როდესაც კომპანია უბრალოდ ელოდება სასამართლოს გადაწყვეტილების ჩაბარებას და ფუჭად კარგავს დროს, ხო? ბიზნესი არის ცოცხალი ორგანიზმი, იქ არის ხელფასები, იქ არის ბანკის ვალები და ფაქტიურად მათ მოახერხეს გააკოტრეს Citroen Georgia და ამაში დღეს უკვე ეხმარება სასამართლო ხელისუფლების კონკრეტული წევრი მოსამართლე თამარ მეშველი. აი, მოქმედი მოქმედი მაღალჩინოსნები. კი, მოქმედი მაღალჩინოსნები და მის ინტერესი რომ Citroen Georgia მარ იმუშავოს. იცით რა არის? მოქმედი მაღალჩინოსნებიდან შემიძლია რამოდენიმე ადამიანი ჩამოგითვალოთ, მაგალითად ნოდარხადური პრინციპში. სასამართლო ხელისუფლების თამარ მეშველიანი, ლევან რაზმაძე შეშტებების სააგენტოდან, რომელმაც უბრალოდ გააქრო კადრები, შეუფროსდეთ აუდიო ჩანაწერი, რომელიც ასახავდა ჯანდაცვის სამინისტროს და ჩვენ შორის დავას და მოსამართლე მოითხოვა, მაგრამ შემდეგ გაკეთდა. და მე შემიძლია ესე გავყვე ამას, მაგრამ ეხა ჩამოთვალე კონკრეტულად ის ადამიანები, ვინც ვისი ფაქტებიც გვაქვს და რასაც ჩვენ ვადასტურებთ, რომ ეს ხალხი არის კონკრეტულად ხელშემშლელი იმისი, რომ ჩვენ დავადგინოთ სიმართლე და ყველაფერს აკეთებენ პირიქით, რომ არ გამოჩნდეს. რა თქმა უნდა, იმით ჩვენ ველოდებ მისგან, რომ ის რეალურად შეაფასებს იმ სიტუაციას, რაც მოხდა ჩვენ წინააღმდეგ სასამართლოში და როგორი პროცედურული დარღვევებით თაც მიმდინარეობდა სასამართლო და შემდეგ დაგვირგვინდა იმითი, რომ დღემდე არ აგვაქვს ასე ვთქვათ დასკვნა, დასაბუთებული დასკვნა. ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ დისკრედიტაცია. მაგალითად, კორუფციულ სქემაზეა საუბარი. აი, ეს რო გამბიმართოთ? პირველ რიგში მე ამ ფაქტს ვადანაშაულებ იმაში, რომ ესენი არ იძიებენ ამ საქმეს და ყველაფერს აკეთებენ, რომ ეს საქმე არ იქნას გამოძიებული. მე ეს ყველა ჩამოგითვალეთ საგამოძიებო სტრუქტურების მაღალ ჩინოსნები, ხო? და კონკრეტული მოსამართლე სასამართლოდან. ეს პირველ რიგში. მეორე, ჩვენ რა კალკულაციას და რა უნდა კარტელზე ვსაუბროთ? ეს არის საავტომობილო
ბიზნესი საქართველოში, რომელიც უკვე წლებია წინა ხელისუფლებიდან მოყოლებული, არის კონკრეტულ რამოდენიმე კაცის ხელში, რომელიც ასე ვთქვათ, სრულად აკონტროლებს ბაზარს, ქმნიან ხელოვნურ ფასებს, რომელიც არ არის ადეკვატური ფასი რეალობასთან, არ მოდის ეს ფასი, არის ბუფერული 20-30%, რომელიც ილექება უკვე კორუფციულად მაღალ ჩინოსნების ჯიბეებში. ეს ადრე იყო წინამთავრობის დროს, ეხლაც გრძელდება ზუსტად ისე, უბრალოდ ერთ-ერთი დაწინაურდა და გახდა სპორტის მინისტრი, დარიელ ხეჭიკაშვილი. ნუ დღეს აღარ არის, მაგრამ ჩვენ რო დავობთ, ჩვენ რომ როდესაც დავიწყეთ დავა, მაშინ ის იყო მოქმედი მინისტრი და მეჯეში გადადგა. და ბატონმა პრემიერმა საერთოდ დაიცვა და ასე ვთქვათ, თქვა, რომ ჩვენ ბოდავდით და ჩვენ დავასრულებდით სასამართლოს ისე, როგორც რეალურად სასამართლო დასრულდა 8 თვის მერე. ანუ ეს მაშინაც მოყოლებული იგებდნენ საკუთარ თავს და დღესაც ეს იქნება ეს პროცესი. Ну ფაქტია ეს, რომ დღეს 8 თვე გავიდა და სასამართლო სრულად ასე ვთქვათ, გაუგონა რამე საკეთებს. კანონში პირდაპირ წერია, რომ 14 დღის ვადაში უნდა ჩაგბარდეს. ეს არის არანაირი ლავირების საშუალება არ აქვს მოსამართლეს 14 დღე. ეს დღესდღეობით 8 თვე გასულა და ჩვენ არ ჩაგვარებია გადაწყვეტილების სარეზოლუციო ნაწილი. ადვოკატი ირაკლი ყორძახია, Citroen Georgies წარმომადგენელი სასამართლო დავაში სხვა კოლეგებთან ერთად. ამ შემთხვევაში ჩვენი პრეტენზიები არის გაჭიანურებულ მართსაჯულებასთან და მართსაჯულების გაჭიანურება ნიშნავს მართსაჯულებაზე უარის თქმას, ტოლფასია ეს. რატომ ვერ წერ სასამართლო გადაწყვეტილებას უკვე 8 თვეა? როცა კანონით მას უნდა ეწერა ეს გაწყვეტილება ორ კვირაში. შეიძლება ეს ახსნილი ვიღაცებმა ახსნან სასამართლოს გადატვირთულობით, მაგრამ სხვა საქმეებზე გაწყვეტილებები იწერება ერთ თვეში, ხანდახან მცირედ დაგვიანებები არის, მაგრამ იშვიათია, მე ჩემ პრაქტიკაში პირველ ინსტანციაში არ მახსენდება შემთხვევა, როცა 8 თვე ვერ დაწერა სასამართლოს გაწყვეტილება. ეჭვები ჩნდება, რომ შეიძლება ეს არის მიზანმიმართული, შეიძლება ეს იყოს იმით გარემოებით, რომ უბრალოდ ვერ წერს, ვერ ასაბუთებს და ვერ პასუხობს კვალიფიციურად იმ არგუმენტებს, რომელიც Citroen Georgia-მ წარადგინა სასამართლოში. ასე რომ, ჩვენ მიმართეთ ქალთან ანდოლიძეს, რომელსაც კანონით აქვს უფლებამოსილება დისციპლინარული საჩივრით, ასე იგი დისციპლინარული წარმოებით დაწყების თაობაზე მიმართოს იუსტიციის უმაღლეს საბჭოს და იმედი გვაქვს, რომ ქალტონი ანადოლიძის მეშვეობით ამ შეკითხვებს, Citroen Georgies ლეგიტიმურ შეკითხვებს პასუხი გაეცემა. ანდრეა, თქვენ მიდაგეთ, რომ რას უკავშირდება ჩვენ ეს სტრესანს, როგორ დახმარების მანქანებს ეწოდა, ხო შეიძლება რატომ რამდენიმე თვის წინ იყო, რომ გაგვახსენოთ, დასახელდა თქვენი სარჩელი, და რომ შეაფასოთ ის ფაქტი, რომ Citroen Georgia მესაქმე წააგო ჟანდაცვის სამინისტროსთან მართალია, არ გავკვირვებია, როცა პრემიერ-მინისტრი წინასწარ ანონსებს, რომ საქმეს წავაგებთ და მერე დღევანდელი სასამართლოს პირობებში, როცა გავკვირვებული დასკვნები მოწმობს, რომ სასამართლოს დამოუკიდებლობის დონე უფრო დაბალია, ვიდრე ეს ჩვენ გვინდა. აქედან გამომდინარე, ჩვენ დიდი ეჭვები არ გქონია მასთან დაკავშირებით, რომ ამ საქმეს წავაგებდით და აქედან გამომდინარე, ჩვენ გსურს, რომ ეს სასამართლო გავასაჩიროთ, სასამართლო გაწყვეტილება გავასაჩიროთ, მაგრამ აი სწორედ დასაბუთებული გაწყვეტილების მიუღებ ჩაუბარებლობით ჩვენ გასაჩირების უფლებას მოკლებული ვართ. რას უშუალოდ რას ეხებოდა? ეხებოდა ესე იგი კონკრეტული სამინისტროს, ამჟამად ჯანდაცვის სამინისტროს მიერ სატენდერო პირობების მორგებას კონკრეტულ კომპანიებზე. ისე რომ Citroen Georgia ყოფილიყო დისკვალიფიცირებული და დისკრიმინირებული ამ პროცესიდან. ეს ერთხელ მოიგო, მაგრამ ისე გააკეთეს, რომ ესე იგი მოგებული ტენდერები გააუქმეს, მე ახლიდან გამოაცხადეს უკვე სხვა პირობებით და ისე გააკეთეს პირობების მორგება, რომ Citroen Georgia-ს მასში ვერ გამოიმარჯვა. კარტელის ერთ-ერთი წევრი გამოცხადდა, გამარჯვებულად, რომელსაც ჩვენ მეორე პროცესიც კომპანიიდან მე ჩვენ ეს იყო Hyundai ამ შემთხვევაში. ხო, ჩვენ მეორე პროცესიც გვაქვს სასამართლოში, რომელიც ამ შემთხვევაში კონკურენციის აგენტოს მიმართვა წარმოებთ, რომელიც არ დაადგინა თვალები დახუჭა იმ კარტელზე, რომელიც არსებობდა ამ 6 კომპანიის ამ 6 კომპანიას შორის.
ეს არის ის ექვსი კომპანია Hyundai, დიახი Iberia Business Group-ი, GT Motors-ი. ასე შემდეგ. Ariapetchi Kechulis კომპანიები არის 50% რეალურად ამ თელი ასე თქვა კარტელის და დანარჩენი კომპანიები ძირიბად პირდაპირ მიმულები არიან ასპორტის მინისტრი ან რომელიმე სხვა მინისტრი, ანუ კონკრეტულ პარლამენტარზე. ასე რომ ეს ძალიან ფესვებიანი პროცესია. თუმცა კონკურენციის სააგენტო თავის დასმაში დაწერა, რომ გარკვეულ ლეჭვებს აწევდა, აჩენდა ის გარემოება, რომ კონკრეტულ ტენდერებში იყო ფერი დადგენილი, მანქანის ფერი, ნაცრისფერი ფერი უნდა ყოფილიყო. ასევე მანქანის სიგრძე უნდა ყოფილიყო 4 მეტრი 30 სანტიმეტრიდან 4 მეტრი 40 სანტიმეტრამდე. რაღაცა ის კონკრეტულ მანქანაზე მორგება, მიწოდების პირობები უნდა ყოფილიყო 5-10 დღე, როცა მანქანის ჩამოყვანას ევროპიდან სჭირდება 2 თვემდე ვადა. ასე რომ თვითონ დაწერა, რომ რეკომენდაციის სახით დაწერა, რომ ეს ამცირებდა კონკურენციას. თუმცა დარღვევა მაინც ვერ დაადგინა.